ნუ გეშინიათ მინესოტას დიდებულო ხალხო. განკითხვისა და შურისგების დღე მოდის. ეს ტექსტი დონალდ ტრამპმა Truth Social-ზე 2026 წლის 13 იანვარს გამოაქვეყნა. რამდენიმე დღის შემდეგ სასაზღვრო პატრულის ნიღბიანმა აგენტმა ესროლა და მოკლა ალექს პრეტი, ინტენსიური თერაპიის ექთანი. ერთი კვირით ადრე კი რენე ნიკოლ გუდი, სამი შვილის 37 წლის დედა მოკლეს. ორივე თეთრკანიანი ამერიკელი იყო. ორივე სასამართლოს გარეშე, ორივე ფედერალურმა აგენტებმა ჩაცხრილეს მინეაპოლისის ქუჩებში. საპასუხო დემოკრატმა გუბერნატორმა ტიმ უოლცმა ეროვნული გვარდია მოაბილიზა, რათა მოქალაქეები საკუთარი ფედერალური სამართალდამცავებისგან დაეცვა. ტრამპმა თავის მხრივ გუბერნატორს დაემუქრა, რომ ამას ამბოხად შეაცხადა და ამოქმედებდა ეგრეთ წოდებულ აჯანყების აქტს, კანონს, რომელიც 1807 წლით თარიღდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ფილმის სიუჟეტს გავს, სამწუხაროდ ეს რეალობაა. ეს 2026 წლის იანვრის ამერიკაა. ის, რაც საზღვრის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული წინასაარჩევნო დაპირების შესრულებით დაიწყო, სწრაფად გადაიზარდა პრეზიდენტის მეორე ვადის უდიდეს საშინაო კრიზისში. ფედერალურმა ძალოვანმა ოპერაციებმა, მასობრივმა დეპორტაციებმა, ასობით ათასმა დაპატიმრებამ და ფედერალურ აგენტებთან დაპირისპირებისას აშშ-ის მოქალაქეების სიკვდილმა გამოიწვია უპრეცედენტო კონფლიქტი აღმასრულებელ ხელისუფლებას, სასამართლოებსა და შტატის ხელისუფლებას შორის. ამერიკა საკუთარ თავს ებრძვის და ბრძოლა სულ უფრო სასტიკი ხდება. შეიძლება თუ არა, რომ ეს სიტუაცია სამოქალაქო ომის დონემდე გამწვავდეს? ალბათ მოგეწონა ის, რაც ეხლა დაინახე. შეიძლება სურვილიც გაგიჩნდა, რომ იგივეს გაკეთება შენ შეგეძლოს. ეს ძალიან მარტივია. შენ მხოლოდ უნდა გამოიწერო ჩემი YouTube არხი Hagrid Stage-ი, სადაც მე ვასწავლე ადამიანებს თუ რა აპარატურა არის საჭირო, როგორ უნდა დრონით ფრენის სწავლა და რა დრონი დაგჭირდება კონკრეტულად შენ. არხის ბმული შეგიძლია იხილოს სადღაც აი აქ ალბათ, ან ვიდეოს აღწერაში. შევხვდებით Hagrid Stage-ზე. დონალდ ტრამპის ერთ-ერთი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება არალეგალურ იმიგრაციასთან ბრძოლა იყო. მან ამ დაპირების სრული ძალით აღსრულება მეორე ვადის პირველივე საათებში დაიწყო. საზღვრის მილიტარიზაციას თან ახლდა სატარიფო და დიპლომატიური ზეწოლა მექსიკასა და კანადაზე. ამ ქმედებებმა სწრაფად შეამცირა საზღვრის უკანონო კვეთის შემთხვევები, რამაც შესაძლებელი გახადა მეორე ფაზაზე გადასვლა. შეერთებულ შტატებში ნებართვის გარეშე მცხოვრები პირების მასობრივ დეპორტაციაზე. ამ ამოცანის შესრულება დაეკისრა ICE-ის აგენტებს, საიმიგრაციო და საბაჟო აღსრულების სამსახურს და DHS-ში და უსაფრთხოების დეპარტამენტს, უპირველეს ყოვლისა კი სასაზღვრო პატრულს. თავიდანვე აგენტები იყენებდნენ გამარტივებულ ადმინისტრაციულ პროცედურებს, ატარებდნენ დაპატიმრებებსა და დეპორტაციებს დაჩქარებული წესით, ხშირად ორდერებისა და სასამართლო განჩინების გარეშე. თავდაპირველი ფოკუსი კრიმინალური წარსულის მქონე პირებზე კეთდებოდა. ჰუბზე, რომელსაც ტრამპი ხშირად ახსენებდა თავის საიმიგრაციო რიტორიკაში. მძიმე დანაშაულების, მათ შორის მკვლელობებისა და ნარკოტიკის მაჩვენებლის ზრდა არალეგალი იმიგრანტების ბანდებს ბრალდებოდა ცრულად. ფედერალური ოპერაციების სისწრაფემ და მასშტაბმა დაპატიმრებებისა და დეპორტაციების მკვეთრი ზრდა გამოიწვია. ამას ჰქონდა სასურველი გვერდითი ეფექტიც. ამან შეაჩერა ხალხის საზღვრის უკანონო კვეთისგან და აიძულა დაახლოებით 2 მილიონი არალეგალი იმიგრანტი დაპატიმრების შიშით ქვეყანა ნებაყოფლობით დაეტოვებინა. აღსანიშნავია, რომ ICE იყო პატარა სააგენტო, დაახლოებით 10,000 თანამშრომლით, რომელსაც დაეკისრა ამბიციური მიზანი. სულ რაღაც ერთ წელიწადში 1 მილიონი არალეგალის დეპორტაცია. საბოლოოდ მათ 600,000-ზე მეტი ადამიანის დეპორტაცია განახორციელეს. ადმინისტრაციული შესაძლებლობების ამგვარმა გადაფასებამ სერიოზული შედეგები გამოიწვია. ივნისის მონაცემებითაც კი ამერიკელთა 56% მხარს უჭერდა ფედერალურ პოლიტიკას, თუმცა მალე ვითარება აირია. დეპორტაციის კვოტების შესანარჩუნებლად 12,000 ახალი აგენტი დაიქირავეს, რაც ერთ წელიწადში 120%-იან ზრდას ნიშნავდა. დროის სიმცირის გამო მათი მომზადება მინიმალური იყო. კანდიდატების შემოწმება კი საუკეთესო შემთხვევაში ზედაპირული. დაქირავებულთა შორის იყვნენ მემარჯვენე დაჯგუფებების, მაგალითად Proud Boys-ის წევრები. გარდა ამისა, დაპატიმრებების არეალი მკვეთრად გაფართოვდა და მოიცვა კრიმინალური წარსულის არ მქონე იმიგრანტებიც. დაპატიმრებები წლიურად 2500%-ით გაიზარდა. მათ შორის იყვნენ ადამიანები, რომლებიც ქვეყანაში ათწლეულების განმავლობაში ცხოვრობდნენ, თავშესაფრის მაძიებლები, შერეული სტატუსის მქონე ოჯახები და სხვა. გაუქმდა დირექტივები, რომლებიც კრძალავდნენ
აკრძალავდა ოპერაციების ჩატარებას სკოლებში, საავადმყოფოებსა და სასამართლოებში. აგენტები კი სულ უფრო ხშირად აიგნორებდნენ პროცედურებსა და სამართლებრივ შეზღუდვებს. რაც მთავარია, აშშ-ის მოქალაქეებზე უფლებამოსილების არ ქონის გამო მათ არ შეეძლოთ ლეგალურად შეემოწმებინათ პირადობის მოწმობები ან განეხორციელებინათ დაპატიმრებები, გარდა გონივრული ეჭვის შემთხვევებისა. ამ გარემოებებმა კვოტების შესრულების მიზნით ფედერალურ ზეწოლასთან ერთად 2025 წლის შუა პერიოდისთვის პირველი კრიზისული სიტუაციები გამოიწვია. მედიის ყურადღებამ ზიან კალიფორნიაზე გამახვილდა, სადაც კვირების განმავლობაში ქუჩის არეულობები მძვინვარებდა. ეს იყო პასუხი მასობრივ რეიდებზე, რომელთა დროსაც ერთბაშად ასობით ადამიანს აპატიმრებდნენ. ამ ოპერაციების სისასტიკემ და ქაოსმა დაძაბულობა გაამწვავა, რაც ადგილობრივ დინამიკას შეეჩეხა. დიდ ლათინოამერიკულ დიასპორასა და შტატის დემოკრატიულ ხელმძღვანელობასთან კონფლიქტს. ISIS ეფექტური ოპერაციები მოითხოვს დახმარებას პოლიციის ან სხვა სააგენტოებისგან, რომლებსაც აშშ-ის მოქალაქეებზე აქვთ უფლებამოსილება, თუმცა ეს თანამშრომლობა ხშირად არ ხორციელდება. საზოგადოებრივი განწყობა კიდევ უფრო გაუარესდა, რადგან ISIS აგენტები ატარებდნენ ნიღბებს, არ ჰქონდათ თვალსაჩინო საიდენტიფიკაციო ნიშნები და გადაადგილდებოდნენ უნომრო მანქანებით. გახშირდა კანონდარღვევებიც, საცხოვრებლებში უორდეროდ შეჭრა, მოქალაქეების ან მწვანე ბარათის მფლობელების გაუმართლებელი დაკავება რასობრივი პროფაილინგის საფუძველზე. დოკუმენტირებული იყო დაკავებულთა ცემის ფაქტები, ასევე მათი დღეებით ან სულაც კვირებით დაყოვნება, ვიდრე მათი ვინაობა დადასტურდებოდა. მედია აშუქებდა ხანდაზმული იმიგრანტების ბედს, რომელთა დეპორტაცია ქვეყანაში 30 ან 40 წლის ცხოვრების შემდეგ ხდებოდა და ოჯახებს დაშორებულ ბავშვებს. დაკავების ცენტრებში პატიმრების მზარდმა სიკვდილიანობამ, რაც გამოწვეული იყო სამედიცინო მიზეზებითა და მზრუნველობის ნაკლებობით, ცეცხლზე ნავთი დაასხა. საბოლოოდ დონალდ ტრამპმა კალიფორნიის ეროვნული გვარდია ფედერალურ დაქვემდებარებაში გადაიყვანა. შეგახსენებთ, ეროვნული გვარდია ჩვეულებრივ შტატის გუბერნატორს ექვემდებარება, ხოლო ფედერალური მმართველობის დამყარება არღვევს შტატის ავტონომიას კონსტიტუციის მეათე შესწორების თანახმად. ტრამპმა კალიფორნიის გვარდია ლოს-ანჯელესის ქუჩებში სამთავრობო შენობების, ძირითადად ISIS ოფისებისა და დაკავების ცენტრების დასაცავად და ოპერაციებში ISIS აგენტების დასახმარებლად განალაგა. ადგილზე 4000-ზე მეტი გვარდიელი მივიდა, რომლებსაც 700 საზღვაო ქვეითი შეუერთდა. ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა გუბერნატორ გევილ ნიუსომის წინააღმდეგობის მიუხედავად და კანონის დარღვევით. კერძოდ კი პოსე კომიტატუსის აქტის დარღვევით, რომელიც გრძალავს სამხედრო ძალების გამოყენებას სამოქალაქო კანონმდებლობის აღსასრულებლად კონგრესის თანხმობის გარეშე. ფედერალურმა სასამართლოებმა ეს შეფასება 2025 წლის სექტემბერსა და დეკემბერში დაადასტურეს. მიუხედავად ამისა, გვარდიის ყოფნამ როგორც პროტესტის მონაწილეების, ისე თავად ISIS აგენტების ქცევა უფრო ზომიერი გახადა. სანამ სასამართლოები ამ ქმედებებს გაასაჩივრებდნენ, ტრამპმა გვარდიის დანაყოფების ფედერალიზაცია მოახდინა, ან განალაგა ისინი დამატებით ქალაქებში, მათ შორის ვაშინგტონში, სადაც მათ ადგილობრივი პოლიციის დახმარებით წესრიგი უნდა აღედგინათ. ვაშინგტონის ოლქში უნიკალურმა სტატუსმა პრეზიდენტს ამ შემთხვევაში მოქმედების თავისუფლება მიანიჭა. შიკაგოში, ნიუ-ორლეანსა და პორტლენდში სასამართლოებმა გვარდიის გააქტიურება დაბლოკეს. ტრამპს სიბრაზე არ დაუმალავს. წლის ბოლო დღეს მან ჯარების გაყვანა დააანონსა, თუმცა გააფრთხილა საზოგადოება, რომ დანაშაულის ზრდის შემთხვევაში ჯარისკაცები გაცილებით დიდი რაოდენობით დაბრუნდებოდნენ. მის ნარატივში სამხედრო ძალების არაპოპულარული და უკანონო გამოყენება ISIS დასახმარებლად შეფუთული იყო როგორც აუცილებლობა დანაშაულთან, არეულობებსა და ამბოხთან საბრძოლველად. ეს ცვლილება სასამართლო გადაწყვეტილებებით იყო იძულებული. პოსე კომიტატუსის აქტის ერთადერთი გამონაკლისი 1807 წლის აჯანყების აქტია, რომელიც შიდა ამბოხის ჩასახშობად გვარდიის ფედერალიზაციას უშვებს. ტრამპი გუბერნატორებს არაერთხელ დაემუქრა, რომ მზად იყო აემოქმედებინა ეს კანონი, თუ ისინი ანტისაიმიგრაციო ღონისძიებების აღსრულებას შეეწინააღმდეგებოდნენ. ჯერჯერობით მას ეს მუქარა არ შეუსრულებია, რაც გასაკვირი არ არის. სამხედროების გამოყვანა პოლიტიკურად უკიდურესად სარისკო იქნებოდა და თეთრი სახლიდან უტყუარ დასაბუთებას მოითხოვდა. ამ ეტაპზე პრეზიდენტმა არჩია გააძლიეროს ოპერაციები DHS-ის დაქვემდებარებული სააგენტოების მეშვეობით და შტატების წინააღმდეგობის გასატეხად ძალის დემონსტრირება გამოიყენოს. სამხედრო ინტერვენციას ის ISIS-სა და DHS-ის ოპერაციების მიმართ ორგანიზებული, თუნდაც შეიარაღებული წინააღმდეგობის შემთხვევისთვის ინახავს, რაც მას საჭირო გამართლებას მისცემდა. მინეაპოლისი, მინესოტა ანტისაიმიგრაციო აღსრულების საჩვენებელი დემონსტრირების ადგილად იქნა შერჩეული. დემოკრატების მიერ მართული შედარებით პატარა 400,000-ზე ოდნავ მეტი მცხოვრებით, მაგრამ თავშესაფარ ქალაქად გამოცხადებული ადგილი, სადაც იმიგრანტების მონაცემები ფედერალურ უწყებებს არ გადაეცემათ და საბუთების არ მქონე პირებს საჯარო სერვისებზე მიუწვდებათ ხელი. რაც მთავარია, შტატის გრძელვადიან გუბერნატორს ტიმ უოლსს
კამალა ჰარისის მეწყვილეს 2024 წლის კამპანიაში ბრალს დებდნენ არაკომპეტენტურობასა და საჯარო სახსრების მასშტაბური გაფლანგვის შესახებ ანგარიშების იგნორირებაში. ბრალდებები ეხებოდა თაღლითურ სოციალურ პროგრამებს, მაგალითად ბავშვდაკვების სქემებს, რომლებმაც სავარაუდოდ შტატის ბიუჯეტიდან ასობით მილიონიდან 9 მილიარდ დოლარამდე თანხა გაიტანა. ხელისუფლებამ თაღლითურ ქსელში ჩართული 100-მდე ადამიანი დააკავა, რომელთა უმეტესობა სომალელი იყო. მინეაპოლის სენტ-პოლის არეალში დაახლოებით 100,000 სომალელი მცხოვრებია. თეორიულად ყველაფერი იდეალურად დაემთხვა. კომპრომიტირებული გუბერნატორი, თავშესაფარი ქალაქი, მასშტაბური თაღლითობა, დანაშაულში მხილებული მიგრანტები. როდესაც 2025 წლის დეკემბერში ოპერაცია Metro Surge დაიწყო, ტრამპმა სომალელთა თემს ნაგავი უწოდა, რომელიც ქვეყნიდან უნდა გაეყარათ. მან ახსენა სკანდალური სომალელი ამერიკელი კონგრესმენი ილჰამ ომარი და დემოკრატთა პოლიტიკა მიგრანტთა დანაშაულს დაუკავშირა. თავდაპირველად რამდენიმე ასეული აგენტი იქნა მობილიზებული, რომლებიც ყოველდღიურად ათობით დაპატიმრებას ახორციელებდნენ. ძირითადად მანამდე მსჯავრდებული დანაშაუების წინააღმდეგ, მაგრამ ოფიციალური ნარატივის საპირისპიროდ არალეგალი იმიგრანტები სომალელთა თემის მხოლოდ მცირე ნაწილს, სულ რაღაც რამდენიმე ასეულ ადამიანს წარმოადგენდნენ. დეკემბრის შუა რიცხვებიდან ISIS აგენტებმა ბრმად დაიწყეს მოქმედება. ქუჩებსა და გზაჯვარედინებზე ხალხს შემთხვევითი შერჩევითი პრინციპით აპატიმრებდნენ და სახლებში უმიზეზოდ შედიოდნენ. შედეგად სოციალურმა დაძაბულობამ მყისიერად იფეთქა. ახალი წლის დაწყებასთან ერთად მინესოტაში სიტუაცია კიდევ უფრო გაუარესდა. 5 და 6 იანვარს ქალაქში დამატებით 2000-ზე მეტი აგენტი ჩადის, რაც ოპერაცია Metro Surge სააგენტოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბურს ხდის. აგენტების ზემოხსენებული არაპროფესიონალიზმი და კვოტების შესრულების ვალდებულება რეალური გარემოებების მიუხედავად სწრაფად იწვევს ტრაგედიას. 7 იანვარს ISIS აგენტმა მოკლა რენენ ნიკოლ გუდი, 37 წლის თეთრკანიანი ამერიკელი ქალი. ყინვის მიუხედავად მოსახლეობა ქუჩებში გამოვიდა სამართალდამცველთა სისასტიკისა და უკანონობის გასაპროტესტებლად. ადგილობრივი მაღალჩინოსნები მოითხოვენ, რომ ISIS-მა დატოვოს შტატი, ხოლო მინეაპოლისის მერი ჯეიკობ ფრეი შელამაზებების გარეშე საუბრობს. მოქალაქეები კი დაცვისთვის პოლიციას მიმართავენ, მაგრამ პოლიცია რიცხობრივად საგრძნობლად ჩამორჩება. სულ რაღაც 600 ოფიცერი რამდენიმე 1000 ფედერალური აგენტის წინააღმდეგ. ქაოსი მატულობს. ტრამპი ალასკაში დისლოცირებულ 101 საჰაერო სადესანტო დივიზიის 1500 ჯარისკაცს ქალაქში გასაგზავნად მომზადებას უბრძანებს. 24 იანვარს კლავენ კიდევ ერთ თეთრკანიან აშშ-ს მოქალაქეს. მსხვერპლის სახელია ალექს პრეტი. ადგილობრივი საავადმყოფოს ექთანი, რომელიც სასაზღვრო პატრულის აგენტმა სასიკვდილოდ დასჭრა. გუბერნატორი ტიმ უოლცი ეროვნულ გვარდიას ჩარევას უბრძანებს, რათა დაიცვან ფედერალური შენობები, მათ შორის ISIS ოფისები და დაეხმარონ შერიფის ოფისსა და პოლიციას საზოგადოებრივი წესრიგის დაცვაში. ირიბად ეს ასევე ნიშნავს მოსახლეობის დაცვას DHS-ის პერსონალური უკანონო ქმედებებისგან. დეესკალაციის მიზნით ჯარისკაცები მოსახლეობას ცხელსასმელებსა და დონატებს ურიგებენ. ეს ჭკვიანური პრევენციული სვლაა ტრამპის მხრიდან შესაძლო ფედერალიზაციის წინააღმდეგ. პარალელურად კონგრესში იზრდება წინააღმდეგობა ძალოვანი ოპერაციების მიმართ, რაც დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს აერთიანებს. ფართოდ ისმის მოწოდებები მკვლელობების სანდო გამოძიების ჩატარების თაობაზე. რამდენიმე პროკურორი კი ზეწოლისა და პროცესებით манипуლირების მცდელობების გამო თანამდებობას ტოვებს. დემოკრატები იმუქრებიან, რომ დაბლოკავენ იუსტიციის დეპარტამენტის დაფინანსებას, მათ შორის ISIS გაზრდილ დაფინანსებას, რამაც შესაძლოა ფედერალური ბიუჯეტის კიდევ ერთი შეჩერება, ეგრეთ წოდებული შატდაუნი გამოიწვიოს. ისმის მოწოდებები DHS-ის მდივნის კრისტი ნოემის იმპიჩმენტის შესახებ. შტატის ხელისუფლება კი ფედერალურ მთავრობას სასამართლოში უჩივის მიათეშესწორების გარანტირებული შტატის სუვერენიტეტის დარღვევის გამო. პარალელურად გენერალური პროკურორი პემ ბონდი მოითხოვს, რომ გუბერნატორმა უოლცმა გადასცეს ამორჩეველთა რეგისტრაციის მონაცემები და დაიწყოს ISIS-თან თანამშრომლობა. თავშესაფარი ქალაქის პოლიტიკაზე უარის თქმით. ის ამტკიცებს, რომ ასეთი თანამშრომლობის გარეშე ოპერაციები კიდევ უფრო დიდი ძალისხმევით გაგრძელდება. ის უარყოფს ფედერალური აგენტების წინააღმდეგ გამოთქმულ ბრალდებებს და აცხადებს, რომ თავად მსხვერპლები იყვნენ დამნაშავენი. პრეტის სიკვდილიდან რამდენიმე საათში ტერორიზმსა და ფედერალური ოფიცრების მკვლელობის მცდელობაში დაადანაშაულეს. ISIS მიმართ სრული მხარდაჭერის მსგავს ნარატივებს იანვრის დასაწყისიდან ავრცელებდნენ ნოემი, სასაზღვრო პატრულის უფროსი გრებ ბოვინო, JD ვენსი და დონალდ ტრამპი. ამასობაში ვიდეო კადრები და მოწმეთა ჩვენებები თითოეულ შემთხვევაში მიუთითებდა, რომ აგენტები არ ღვევდნენ ყველა პროცედურას, არ გააჩნდათ პროფესიონალიზმი და ესროდნენ ხალხს. უფრო მეტიც აშშ-ს მოქალაქეებს და არა უბრალოდ იმიგრანტებს. იანვრის ბოლოსთვის მინესოტაში შექმნილი ვითარების გამო ეროვნული გვარდიის ჯარები ფედერალური აგენტების პირისპირ აღმოჩნდნენ.
პროტესტი კი პირდაპირ კონფრონტაციის გაღვივებით იმუქრებოდა. დონალდ ტრამპის მხარდაჭერა რეკორდულად დაბალ ნიშნულამდე 38%-მდე დაეცა, რაც მისი მეორე ვადის ყველაზე ცუდი რეიტინგია. მისი ადმინისტრაციის უდიდესი წარმატება არალეგალური იმიგრაციის ალაგმოა კი კატასტროფად იქცა. საშუალოდ ამერიკელთა 60% ეწინააღმდეგებოდა ICE-ის მეთოდებს 40%-იანი მხარდაჭერის საპირწონედ და ეს შუალედურ არჩევნებამდე სულ რაღაც რამდენიმე თვით ადრე. მინესოტაში რესპუბლიკელების მხარდაჭერა იმდენად დრამატულად ჩამოიშალა, რომ მათი კანდიდატის არჩევის შანსი ფაქტობრივად ნულამდე დაეცა. დემოკრატები ორნიშნა უპირატესობას ფლობენ. ამიტომ 26 იანვარს დონალდ ტრამპმა კურსი მკვეთრად შეცვალა. პირველ რიგში მან შეწყვიტა აგენტების დაცვა და მხარი დაუჭირა სანდო გამოძიების ჩატარებას. შემდეგ ის ესაუბრა გუბერნატორ ტიმ უოლტსა და მერ პრეისს, ვისაც ფედერალურ ცენტრსა და შტატს შორის დაძაბულობა განმუხტა. თომას ჰომანი, საზღვრის მეფედ წოდებული და საზღვრის დაცვის მრავალწლიანი ვეტერანი, მინესოტაში გაგზავნეს დავალებით, რომ ICE-ის ქაოსური ოპერაციები კონტროლის ქვეშ მოექცია, ხოლო სასაზღვრო პატრულის სკანდალური უფროსი გრეგ ბოვინო ოპერატიულ მართვას ჩამოაშორეს. აგენტების ნაწილი მინესოტიდან უნდა გაიყვანონ. სანაცვლოდ ადგილობრივი პოლიცია აქციებზე წესრიგს აღადგენს. ამ ეტაპზე ჩანს, რომ სიტუაცია სტაბილიზაციისკენ მიდის, თუმცა ფუნდამენტური პრობლემა რჩება. მაშ რატომ დავიწყეთ სამოქალაქო ომის მზარდი საფრთხის ხსენებით? პასუხი არც ისე მარტივია. მთელ ამ ქაოსში საქმე სინამდვილეში იმიგრანტების ბედს არ ეხება. ბარაკ ობამას ადმინისტრაციის დროს დაახლოებით 3 მილიონი ადამიანის დეპორტაცია განხორციელდა. პრობლემა არც ძალადობრივი პროტესტებია და არც სამართალდამცველების ხელით ამერიკის მოქალაქეების სიკვდილი. ეს რა თქმა უნდა სერიოზული საკითხებია, მაგრამ გაიხსენეთ რა ხდებოდა ამერიკულ ქალაქებში 2020 წელს, როდესაც ჯორჯ ფლოიდის სიკვდილმა ნამდვილი რასობრივი კრიზისი გამოიწვია. Black Lives Matter-მა მილიონობით ადამიანი მოაბილიზა პროტესტებზე, ქვეყნის მასშტაბით კი არეულობები დაიწყო, რასაც ფართომასშტაბიანი ხანძრები და საჯარო ქონების განადგურება მოჰყვა. საინტერესოა, რომ ტიმ უოლტსმა მაშინაც გამოიყვანა გვარდიის ჯარები წესრიგის აღსადგენად. მაშინ ის მოპროტესტე მოქალაქეების წინააღმდეგ მოქმედებდა. დღეს მისი პოზიცია სარკისებურია. გვარდიელებმა მოსახლეობა ფედერალური აგენტების უკანონო ქმედებებისგან უნდა დაიცვან. არის თუ არა ეს წმინდა წყლის ოპორტუნიზმი მისი მხრიდან? უოლტსი ხელახლა არჩევას არ გეგმავს. ამიტომ მას პოლიტიკური ქულების დაწერა არ სჭირდება. ტრამპი მაშინაც პრეზიდენტი იყო, თუმცა კონფლიქტი უშუალოდ მის წინააღმდეგ არ იყო მიმართული. კრიტიკის ობიექტი მაშინ შტატის პოლიცია იყო და არა ფედერალური სააგენტოები. ამ კონტექსტს დიდი მნიშვნელობა აქვს. თავისი მეორე ვადის განმავლობაში დონალდ ტრამპი პირდაპირ ახორციელებს პროექტი 2025-ის გეგმას, რომელიც უნიტარულის აღმასრულებელი ხელისუფლების თეორიას უწევს პროპაგანდას, რაც პრეზიდენტს პრაქტიკულად შეუზღუდავ ძალაუფლებას ანიჭებს. სააგენტოების შეუზღუდავი ოპერაციები, საპროკურორო გადაწყვეტილებებზე პირდაპირი კონტროლი, ფედერალური სააგენტოების ხელმძღვანელობის სურვილისამებრ გათავისუფლება, კონგრესის იგნორირება, სასამართლო გადაწყვეტილებების გვერდის ავლა კანონების ფართო ინტერპრეტაციით. ეს ყველაფერი იმ ყოვლისმომცველი სტრატეგიის ელემენტებია, რომლის მიზანიცაა კონსტიტუციური შეკავებისა და გაწონასწორების სისტემის დაშლა, რომელიც მოქალაქეებს მჩაგვრელი მთავრობის განიცავს. ანტისაიმიგრაციო ოპერაციები მიკროსამყაროს დონეზე აჩვენებს, თუ რატომ არის აუცილებელი ანტიავტორიტარული შეზღუდვები. სამოქალაქო უფლებების განმეორებითი დარღვევები, შტატის ხელისუფლებაზე გადაწყვეტილებების თავზე მოხვევა და საბოლოოდ ფედერალური ჩინოვნიკების სამართლებრივი პასუხისმგებლობის არარსებობა ამერიკულ სისტემას შლის და კანონის უზენაესობის გაუქმებისკენ მიდის. ჯერჯერობით ამერიკულ დემოკრატიას სასამართლო დარბაზებში იცავენ, სადაც მოსამართლეები არაერთხელ აუქმებენ პრეზიდენტის ბრძანებულებებს, მაგრამ ბრძოლა საპრეზიდენტო უფლებამოსილებების გაფართოებისთვის გრძელდება. კონგრესი უძლური ჩანს და რესპუბლიკელებმა შუალედური არჩევნები რომ წააგონ, არანაირი გარანტია არ არსებობს, რომ სიტუაცია შეიცვლება. ქვეყანა აღმასრულებელი ბრძანებებით იმართება, ხოლო არჩევნების ლეგიტიმურობის ერთგვარ დაყენება შესაძლოა ნიშნავდეს, რომ თეთრი სახლი მომავალ შედეგს არ აღიარებს. მოდით განვიხილოთ კიდევ ერთი ფაქტორი. ვაშინგტონის ადმინისტრაციის არაპროფესიონალიზმი, პრეზიდენტისადმი ერთგულების კომპეტენციაზე მაღლა დაყენება, წარმოშობს ქაოსს და ასუსტებს სახელმწიფო ინსტიტუტებს. ამას მიუყავართ ტრაგედიებამდე, როგორებიც მინესოტაში ვიხილეთ. ეს ციკლი დაუსრულებლად მეორდება. საერთაშორისო პოლიტიკაში ჩვენ ეს რუსეთთან მოლაპარაკებებისას და ახლახან გრენლანდიის გამოგამართული დესტრუქციული დავის დროს დავინახეთ. ეს არ შეიცვლება, რადგან დონალდ ტრამპის მმართველობის ავტორიტარული სტილის კურსის კორექტირებისთვის სივრცეს არ ტოვებს. როდესაც არსებული კანონი ვეღარ ზღუდავს აღმასრულებელ ძალაუფლებას, დანაშაულის შემცველი ბრძანების შესრულება მხოლოდ ინდივიდუალური სინდისის საკითხი ხდება იმისთვის, ვისაც მისი აღსრულება ევალება. სიტუაციაში, სადაც ნებისმიერი განსხვავებული აზრი სასტიკად იხშობა, ჩინოვნიკებს აშანტაჟებენ, ხოლო მოქალაქეებს დაუჯელად მოქმედი ფედერალური სააგენტოები აშიარებენ
აშინებენ, კეთილშობილური პოზიციის დაკავება სულ უფრო იშვიათი ხდება. ჩვენ ეს მექანიზმი ისტორიიდან ვიცით. ერთ დღეს, ადრე თუ გვიან, შესაძლოა მოხდეს პროტესტის სისხლიანი ჩახშობა, აჯანყების აქტის გამოყენებით და მაშინ საზოგადოებამ, რომელიც მეორე შესწორებას აფასებს, შესაძლოა იარაღი აიღოს ხელში. ასეთ ესკალაციის შეჩერება უკიდურესად რთული იქნება. განსაკუთრებით ისეთი პრეზიდენტის სათავეში, რომელიც წინააღმდეგობას ვერ და არ იტანს. სწორედ ამიტომ მინეაპოლისსა და ლოს-ანჯელესში განვითარებულ მოვლენებს უფრო ფართო ეროვნული პროცესების ჭრილში უნდა შევხედოთ. იზოლირებულად აღებულ არც ერთ ამ ინციდენტს არ აქვს სამოქალაქო ომის გამოწვევის პოტენციალი, მაგრამ მთელი ეს ციკლი არაპროფესიონალიზმთან, ავტორიტარულ მმართველობასა და სულ უფრო მწვავე შტატ ფედერალურ კონფლიქტთან ერთად ნამდვილად ფლობს ამ პოტენციალს. ის, რასაც ახლა ვხედავთ, შესაძლოა მხოლოდ დროებითი დეესკალაცია იყოს, მაგრამ შემდგომი შიდა კონფლიქტები შესაძლოა უახლოეს თვეებში განმეორდეს. ამ მოვლენებზე ძალიან ყურადღებით დაკვირვებაა საჭირო და განსაკუთრებით სამოქალაქო უფლებების შეზღუდვის კუთხით, რადგან სწორედ ეს ელემენტი შეიძლება გახდეს საბოლოო ნაპერწკალი. გმადლობთ, რომ ვიდეოს უყურეთ ბოლომდე. გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწონეთ, დაწერეთ კომენტარებში თქვენი მოსაზრებები მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ასევე მოგიწოდებთ გამოიწეროთ ჩვენი Telegram არხი, Facebook-ი და სხვა სოციალურ ქსელები, სადაც სხვადასხვა უნიკალურ კონტენტს შეხვდებით.